გახშირებული ტერაქტების ფონზე მსოფლიოს ყველაზე საშიში ტერორისტული ორგანიზაციის წინააღმდეგ ბრძოლა ძლიერდება. საქართველოს და 67 ქვეყნის პირველი დიპლომატების მონაწილეობით მიღებულია ერთობლივი მოქმედების სტრატეგია, რომელიც ვაშინგტონში გამართულ გლობალური კოალიციის კონფერენციაზე დამტკიცდა. ანტიტერორისტული საერთაშორისო კოალიციის აქტივობები გაიზრდება, ISIS-ი ერთობლივი ძალებით უნდა დამარცხდეს. ასეთია ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ინიციატივით მოწყობილი კონფერენციის მთავარი გზავნილი. ვაშინგტონში მყოფი მიხელ ჯანელიძის თქმით, კონფერენციაზე მისი ყოფნა კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს წვლილს, რომელიც საქართველოს საერთაშორისო ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში შეაქვს. გურამ როგავა ვაშინგტონიდან. გლობალური კოალიციის შეხვედრა დასრულდა ჩვენ ამ დროისთვის მიმყოფებით კარნეგის ცენტრში, სადაც ჯეიმსტაუნის ფონდის ორგანიზებით იმართება კონფერენცია სახელწოდებით ამერიკის შეერთებული შტატებისა და რუსეთის ურთიერთობები და ამ კონტექსტში აქ საქართველო არაერთხელ ახსენეს. მოხსენებელი გახლავთ ნატოს გენერალური მდივნის ყოფილი მოადგილე ალექსანდრ ვერშბოუ, რომელსაც ჩვენ ვთხოვეთ კომენტარი და მან აქცენტი გააკეთა საქართველოს პერსპექტივაზე ნატოსთან ურთიერთობის კონტექსტში. ასევე თქვა, რომ მნიშვნელოვანი როლი აქვს ქვეყანას შავი ზღვის უსაფრთხოების გაძლიერებაში და ბუნებრივია საქართველოს როლზეც გაამახვილა ყურადღება ვერშბოუმ სწორედ ტერორიზმთან ბრძოლის კონტექსტში. თქვენ უნდა გავაძლიეროთ თავდაცვა და სწორედ ამას აკეთებს ნატო ბოლო წლებია. ეს არ არის მხოლოდ სამხედრო თავდაცვა, არამედ ჩვენი კიბერკავშირების უსაფრთხოება. ასევე ვეხმარებით ქვეყნებს, რომლებიც რუსეთსა და ნატოს შორის იმყოფებიან, იმიტომ რომ რუსეთის ამბიცია მეზობლებზე დომინირება. ამის შეჩერება კი შესაძლებელია ძლიერი უკრაინის, ძლიერი საქართველოსი, ისევე როგორც ძლიერი ნატოთი. საქართველო არის უსაფრთხოების დიდი კონტრიბუტორი ავღანეთის სამშვიდობო მისიაში გაღებული წვლილის გამო. ვიდრე ვაშინგტონში 68 ქვეყნის მინისტრები ერთობლივ სტრატეგიაზე მუშაობდნენ, ლონდონში მორიგი შეტევა განხორციელდა, რაც იმას ადასტურებს, რომ ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა უნდა გამკაცრდეს. ასეთია გლობალური კოალიციის საერთო პოზიცია. კონფერენციის ფარგლებში არაერთხელ აღინიშნა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციის მთავარი პრიორიტეტია ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს განადგურება და ამ პროცესში საქართველოს აქტიურად ჩაერთვება. ამის შესახებ საკუთარი პოზიცია დააფიქსირა საგარეო უწყების ხელმძღვანელმა მიხელ ჯანელიძემ, როგორც კონფერენციის ფარგლებში, ასევე სამუშაო ვიზიტის დროს. ორმხრივ შეხვედრებზე საკუთარი პოზიცია საქართველოს სახელით დააფიქსირა და საპასუხოდ მიიღო კონგრესმენებისგან, სენატორებისგან მხარდაჭერა და ასევე ჩვენთან საუბრისას კონგრესმენებმა აღნიშნეს, რომ საქართველოს სანდო პარტნიორია. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ პარტნიორებთან ერთად ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს დასამარცხებლად და ამასთანავე ვიზრუნებთ რეგიონში სტაბილურობაზე. ამაში კი საქართველო უძლიერესი პარტნიორია. ამ პარტნიორობას ჩვენ ძალიან ვაფასებთ. მიზანი არის არამხოლოდ შესუსტება ისლამური სახელმწიფოსი, არამედ სრულად დამარცხება. კოალიციის მიზანს სწორედ ეს წარმოადგენს. საქართველო 2014 წლიდან ჩართული არის კოალიციის ყველა ქმედებაში. ამ მიმართულებით აღსანიშნავია, რომ მაგალითად 2016 წლის განმავლობაში არც ერთი ფაქტი არ დაფიქსირებულა საქართველოდან მებრძოლების გადინების ისლამური სახელმწიფოს მიმართულებით. საქართველოს მხარდამჭერი განცხადებები კეთდება იმ ორმხრივ შეხვედრებზე, რომელსაც განაგძობს მინისტრი მიხელ ჯანელიძე. ის ხვდება კონგრესმენებს, სენატორებს და ასევე დღის განმავლობაში აპირებს, რომ შეხვდეს სხვადასხვა კვლევით არასამთავრობო ორგანიზაციას და მათ გააცნობს საქართველოში განხორციელებული რეფორმების შესახებ ინფორმაციას.